რეცემა ახალი იდეა. მეთოდიდა ახალგაზრდა ქართველი მეცნიერი აპოლონ ჯინჯარაძე. 11 საათსა და 40 წუთზე ფრაგმენტები თბილისის დროით 11 საათი და 15 წუთია. Ирина გაშენება გასაუბრებად. დღეს გენომური დაქტილოსკოპიის მეთოდზე გვინდა გიამბოთ. საგულისხმოა, რომ მეთოდის დამუშავებაში ახალგაზრდა ქართველმა მეცნიერმა აპოლონ ჯინჯარაძემაც მიიღო აქტიური მონაწილეობა, რისთვისაც რამდენიმე რუს კოლეგასთან ერთად მას რუსეთის სახელმწიფო პრემია მიენიჭა. სამწუხაროდ, ბიოლოგიის მეცნიერებათა კანდიდატი აპოლონ ჯინჯარაძე სრულიად ახალგაზრდა გარდაიცვალა. დღეს სწორედ მის შესახებ სასაუბროთ ვესტუმრად საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის მცენარეთა ბიოქიმიის ინსტიტუტის ლაბორატორიის გამგეს აკადემიკოს თენგიზ ბერიძეს, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გენეტიკის კათედრის გამგეს ბიოლოგიის მეცნიერებათა დოქტორს თეიმურაზ ლეჟავას და კრიმინალისტ დორიან როსტიაშვილს. მინდა საუბარი თქვენ დაიწყოთ, ვინაიდან აპოლონ ჯინჯარაძე თქვენი სტუდენტი იყო და თქვენი უშუალო ხელმძღვანელობით გადადგა ალბათ პირველი ნაბიჯები მეცნიერებაში, იმიტომ რომ დიდ მეცნიერ სტუდენტობაში ეღრება საფუძველი, არა? სამწუხაროა, რომ აპოლონ ჯინჯარაძეს საუბარი გვიხდება როგორც მოგონება. Ამჟამად სახელმწიფო პრემიის ლაურეატი, რუსეთის სახელმწიფო პრემიის ლაურეატი. აპოლონ ჯინჯარაძემ დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გენეტიკის კათედრის სპეციალიზაცია, გენეტიკის სპეციალიზაცია. წელი სტუდენტობის დროს გამორჩეული ახალგაზრდა გახლდათ, ბეჯითის შრომის მოყვარე, ყოველთვის მომღიმარი გამგებიანი სახით. ეს იყო აპოლონი, ნამდვილად ეცეთ. ფიზიკურადაც დამშვენებული მაღალი ისეთი მოწითური სახით და თავისებური ქოჩორით, ყოველთვის მომღიმარე. აპოლონი გამორჩეული სტუდენტი გახლდათ, საუნიშნე კარგად სწავლობდა და ამ სწავლის საწინდრად ყოველთვის ისეთ ხუთებზე სწავლობდა და სწორედ ეს იყო საფუძველი. ალბათ რომ ჩვენ მივავლინეთ მცენარეთა ბიოქიმიის ინსტიტუტში, აკადემიკოს ბერიძის ლაბორატორიაში. იქ გააკეთა კარგი სადიპლომო სამუშაო და ბრწყინვალე დაიცვა ჩვენთან. აპოლონმა თავიდანვე იცით აირჩია გენეტიკა. აქ უნდა ცოტა ესეთი განმარტება გაგიცხადოთ, იმიტომ რომ დასკვნით ეს საბანკეთ დამთავრების შემდგომ ბანკეთზე მან აღიარა, რომ უნივერსიტეტში შემოდიოდა ფიზიოლოგიის განხრით. ფიზიოლოგი სურდა მას გამხდარიყო, რადგან ბერიტაშვილის სკოლა და ესეთი, მაგრამ ღია კარის დღეზე მან გადაწყვიტა, რომ ეს წასულიყო ამ განხრით, გენეტიკის განხრით. აპოლონი მაგალითია, იცით, ახალგაზრდა თაობისათვის. მაგალითია როგორც მეცნიერი, მიუხედავად იმისა, დიდი ხანი მას არ უცოცხლია თავისი შემოქმედებითი საქმიანობის გამო, მეცნიერული საქმიანობის გამო, იმიტომ რომ ჯერ კიდევ სულ მოკლე ხანში ცნობილი გახდა მსოფლიოში როგორც მეცნიერი. და მაგალითია იმ თვალთახედვითაც, რომ მე პირადად შეტანილი მაქვს სახელმძღვანელოში ადამიანის გენეტიკაში და მაგალითი გახდა იმის გათვალისწინებითაც, რომ ყველა თაობას, ვისაც მე უკითხავ გენეტიკას, ყოველთვის სამაგალითოდ ვახასიათებ და მათთვის მაგალითად წარმოსახავ ასევე აპოლონ ჯინჯარაძეს. მე ვფიქრობ, რომ ჩვენმა მეცნიერებამ, ქართულმა მეცნიერებამ დაკარგა ესეთი წამყვანი და დიდების შემოსავი, დიდების მომპოვებელი მეცნიერი. გადათენგიზ, ახლა მე მინდა თქვენ გვიამბოთ თვითონ მეთოდზე. როგორც ცნობილია, ალექს ჯეფრისი არა მეთოდის ფუძემდებელი, მაგრამ ალბათ ბატონმა აპოლონმა წვლილი შეიტანა განსაკუთრებული, რა კი მას პრემია მიენიჭა, სანაც რუსეთის სახელმწიფო პრემია. ამ მეთოდზეც მინდა რომ ცოტა გვიამბოთ და იმ წვლილზე, რომელიც აპოლონ ჯინჯარაძემ შეიტანა ამ მეთოდის განვითარებაში.
გენომური დაქტილოსკოპიის მეთოდის ფუძემდებელი არის ინგლისელი მეცნიერი ალეკ ჯეფრისი, ხოლო ამ მეთოდის შექმნის თარიღად მიჩნეული 1987 წლის იანვარი. სწორედ იანვარში, 87 წლის იანვარში აღნიშნული მეთოდით ინგლისის პოლიციამ გამოავლინა დანაშაული, რომელმაც ორი ახალგაზრდა ვაგონა გააუპატიურა და დაახრჩა. წინაწლებში ინგლისის პოლიციამ გენომური დაქტილოსკოპიის მეთოდით შეისწავლა ახლომდებარე სოფლების 4500 მამაკაცი გენომური დაქტილოსკოპიის მეთოდით და დამნაშავე აღმოაჩინა, რომელსაც შემდეგ სამუდამო პატიმრობა მოესაჯა. დღეს გენომური დაქტილოსკოპიის მეთოდი ფართოდ გამოიყენება დასაგანტერებულ ქვეყნებში დამნაშავეთა გამოვლენისათვის, ასევე მონობის დასადგენად და სხვა. გენომური დაქტილოსკოპიის მეთოდი რაზე არის დაფუძნებული? დღეს ბევრს ლაპარაკობენ გენებს და ცნობილია, რომ გენების ქიმიურ საფუძველს შეადგენს ნივთიერება, რომელსაც ეწოდება დეზოქსირიბონუკლეინის მჟავა. და გენომური დაქტილოსკოპიის მეთოდი სწორედ დაფუძნებულია განსხვავების აღმოჩენაზე, რომელიც ცალკეულ ინტერნეტოდ შორის არსებობს. ისევე როგორც ჩვეულებრივ დაქტილოსკოპიის მეთოდში შესაძლებელია ცალკეული ინდივიდუალებს შორის განსხვავების აღმოჩენა ხელის კანის ქარგების მიხედვით, ასევე გენომური დაქტილოსკოპიის მეთოდი საშუალებას იძლევა, რომ ცალკეული ინდივიდუალებს შორის განსხვავება იქნას აღმოჩენილი. თუ დანაშაულის ადგილას დატოვებულია სისხლის ერთი წვეთი, თმის რამდენიმე ბოლქვი, ან და სპერმის მცირე რაოდენობა, შესაძლებელია პიროვნების იდენტიფიკაცია, რომელსაც ეს დატოვილი კვალი ეკუთვნის. ჯეფრისის ღვაწლი მდგომარეობს იმაში, რომ მან აღმოაჩინა სპეციფიკური მოლეკულური ზონდი, რომელთაც შესაძლებელი ხდება ცალკეულ ადამიანის, ცალკეულ ინდივიდუალებს შორის განსხვავების აღმოჩენა. რაც ეხება აპოლონ ჯინჯარაძეს, მან აღმოაჩინა სპეციფიკური ზონდი ერთ-ერთი ბაქტერიოფაგის M13-ის საფუძველზე, რომელიც უნივერსალურია მთელი ცოცხალი სამყაროს მიმართ. ამ ზონდით შესაძლებელია იდენტიფიცირება ცალკეული ინდივიდუალების ადამიანებსა, ცხოველებსა და მცენარეებში. აგრეთვე შესაძლებელია განსხვავების დადგენა მიკროორგანიზმების ცალკეულ შტამებს შორის. უნდა ითქვას, რომ ამ ზონდის აღმოჩენის შემდეგ აპოლონ ჯინჯარაძე, ეს მუშაობდა მაშინ ენგელჰარტის სახელობის მოლეკულური ბიოლოგიის ინსტიტუტში მოსკოვში, ამ ინსტიტუტის თანამშრომლებმა ამ მეთოდის პრაქტიკული მხარე დაამუშავეს და შემდეგ ფართოდ დანერგეს კრიმინალისტიკაში. ჯინჯარაძის გარდაცვალების შემდეგ სწორედ ამ ზონდის საშუალებით ჯგუფის ერთ-ერთმა წევრმა პავლე ივანოვმა მოახდინა ნიკლოზაურის ნეშტის იდენტიფიცირება იაპონიაში შემონახული მეფის სისხლით გაჟრენთელი დოლბანდის საშუალებით. აპოლონ ჯინჯარაძის სახით ქართულმა მეცნიერებამ დაკავდა დიდი მონაზვნის მქონე ახალგაზრდა, რომლის შრომებს დღესაც ყურადღებით კითხულობენ და ციტირებას ახდენენ მსოფლიოს წამყვანი ბიოლოგები. აპოლონ ჯინჯარაძე იყო უაღრესად ნიჭიერი, ეროდირებული და განათლებული ახალგაზრდა. განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს მისი შრომის მოყვარება, რომელიც ძალიან დიდი როლი ითამაშა მისი როგორც მეცნიერის ფორმირების საქმეში. აპოლონ ჯინჯარაძის აღზრდაში რასაკვირველია ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით მის მშობლებს, ქალბატონ ტერეზას, ბატონ გესუს. აგრეთვე მინდა აღნიშნო, რომ მისი როგორც ნიჭიერი ადამიანის აღმოჩენა, ნიჭიერი ახალგაზრდის აღმოჩენა მოხერხდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიოლოგიის ფაკულტეტზე გენეტიკის კათედრის განგის პროფესორ თემურ ლაჟავას მიერ. ბატონი დორიან ოსტიაშვილი გვესაუბრება ახლა ამ მეთოდის პერსპექტივებზე და საქართველოში მისი გამოყენების პერსპექტივებზე. მე იქიდან დავიწყებ, რომ აპოლონ ჯინჯარაძე ძალიან მიყვარდა და დიდ პატივს ჩემდი მას. ამიტომ ყველა ჩვენი შეხვედრა იყო რაღაც იცით სიამოვნება და ხმაყოფილებას სწორებდა ჩემში. მიუხედავად იმისა, რომ სულ ერთი წელიწადი ვიცნობდით, რათა მათ
ჩვენ საქმესთან დაკავშირებით. Ის ჩვენ ეს საქმიანი დაკავშირება გადავიდა შემდგომ ჩვენს პირად მეგობრობაში. Და ხვდებოდი მას უკვე როგორც მეცნიერს, არ როგორც უმცროს ამხანაგს. Apollon იყო ისეთი მიზანსწრაფული ადამიანი, რომელიც უსაზღვროდ შეყვარებული იყო თავის პროფესიაში. მე არ გამავიწყდება, როგორ მიხსნიდა რა არის ადამიანის გენომი და რა სამუშაო ტარდება შეერთებულ შტატებში ამ ადამიანის გენომის შესწავლაზე. როგორი აღფრთოვანებული იყო, იცით? ისეთი, მე ვფიქრე, ალბათ ასეთი ახალგაზრდებიდან გამოდიან ჩვენი მხრელი შვილები, ბერიტა შვილები და რეკოლები. ალბათ ასეთი უნდა იყოს ახალგაზრდა მეცნიერი. ეს სულ მეცნიერებაში იყო სხვა, მე არ ვიცი რაც მისთვის მთავარი იყო თავისი პროფესია და თავისი საქმე. ახლა რაც შეეხება როგორ გავიცანით აპოლონი, გაცნობა მოხდა ასეთნაირად. ვიცით, ერთ-ერთ ჟურნალში პუბლიკაციაში წავიკითხეთ, რომ ინგლისში დაინერგა ასეთი მეთოდი გამოკვლევის შეფრისის ხელმძღვანელობით. ეს იმდენად საინტერესო მეთოდი იყო, რომ მე ტოლფასი იყო, სადამე ისეთი რევოლუცია იყო კრიმინალისტიკის დარგში. და რა თქმა უნდა, ჩვენ პირველ რიგში მივმართეთ მოსკოვს. მე უნდა გითხრათ, რომ მაშინ მე ვიყავი კრიმინალისტიკური სამსახურის უფროსი, შემდგომ საქმეთა სამინისტროსი. ხოლმე მოსკოვს მივმართეთ სამეცნიერო ცენტრს, იქ იყო ესეთი უძლიერესი მსოფლიოში კრიმინალისტიკური ცენტრი, რომელიც იყო საბჭოთა კავშირში კი არა, არამედ მთელ მსოფლიოში ცნობილი ეს ცენტრი. და ვთხოვე დახმარება, რომ ეს მეთოდი გვინდოდა არ გვეთვისებინა. მოსკოვმა გვეპასუხა, რომ ეს მეთოდი ამ მეთოდისათვისება ჩვენ თვითონ გვინდაო. მაგრამ ძალიან გაჭირებაში ვართ, რომ სპეციალისტები ამ დარგში არ აყვავს. რომაც ისიც დამდგინეს, რომ ჩვენო ჩვენ მხოლოდ დახმარებასო მაშინ, როდესაც თქვენ საუკეთესო არაჩვეულებრივი სპეციალისტი ყავთ თბილისშიო, რომელმაც ამ ცოტა ხნის წინ დაიცვა დისერტაცია ამ თემაზე. დავიწყეთ აპოლონის ზებნა. ამ ზებნაში მივადექით ბიოქიმიის ინსტიტუტს. და ბატონ აპოლონს რო შევხვდით, დამწუნდა მართლა აპოლონი, იცით, გარეგნულად ისეთი ლამაზი წარმოსადგენი, არაჩვეულებრივი სილამაზის მამაკაცი იყო. და რაც მთავარი, იცით, აი ჩანდა, რომ სუფთა და სპეტაკი ადამიანი. მის გამომეტყველებაში, მის თვალებში ყველანაირად ჩანდა ეს ამბავი. ვთხოვეთ აპოლონს, რომ გაეწია ჩვენთვის დახმარება ამ საქმეში. როდესაც დავითანხმეთ აპოლონი, რომ დახმარება გაეწია ჩვენთვის ამ მეთოდის ათვისებაში, წავიწავედით მოსკოვში ერთად. წავედით მოსკოვში შინაგან საქმეთა სამინისტროს კრიმინალისტიკის ინსტიტუტში, რომელზეც მე აზრი მოგახსენეთ. რომ იქ ერთობლივად პროგრამა შეგვიმუშავებინა, რა გვინდა ჩვენ და რა ვინაიდან მოსკოვს უნდა დაეფინანსირებინა ჩვენთვის ეს პროგრამა. რო ჩავედით იქ, რო დაინახეს აპოლონი მას შესთავაზეს, რა გინდა თბილისი, დარჩი მოსკოვში, ჩვენ ინსტიტუტში, გაძლევთ განყოფილებას, გაძლევთ პოდპოლკოვნიკის წოდებას, დინას, იმუშავე და ეთვისე ეს, არ დათვისებინე ეს მეთოდი. არ დათანხმდა, იცით, არ დათანხმდა, სხვა რომ მე უკვე საკმარისად ვიყავი მოსკოვში, ხლა სამშობლოში უნდა დაბრუნდეო და თუ რამეს გავაკეთებო, იქ გავაკეთებო. ასე დავრუნდით ჩვენ შემუშავებული პროგრამით და ჩვენი ამოცანა იყო რაში. საქმე იმაშია, რომ ჯეფრისის მეთოდი, გამოკვლევა, მისი გამოკვლევა, ვრცელდებოდა
ხევად სისხლზე. ესე არ არის ბატონ თენგის. და ჩვენ კრიმინალისტებს გვაინტერესებდა მარტო ხევადი სისხლის ანალიზი კი არა. ჩვენ გვაინტერესებდა გამშრალი სისხლის, გამშრალი სპერმის და სხვა ადამიანის სხვა გამონაყოფის გამშრალის ანალიზის მეთოდის დამშრალება. Ამ ჩვენს დავსახეთ ეს ამოცანა. და ამ ამოცანაზე დაიწყეთ მუშაობა მასთან. მან დაიწყო ამ ამოცანაზე მუშაობა. მოამაგრეთ ჩვენი სპეციალისტი, რომელიც ხელი ამ წლის განმავლობაში მასთან იყო და ითვისებდა მეთოდს ერთად მუშაობდნენ. მე მოხდა ეს ტრაგიკული შემთხვევა, რომ აღარ დაასრულა, ანუ ბოლომდე ვერ მიიყვანა ეს საქმე და მე გაგრძელა მუშაობა ბატონ თენგის პერიჯის მუშაობა ხელმძღვანელობით და ამ კარგი შედეგებით მივიღეთ. სამწუხაროდ ჩვენ პრაქტიკაში ვერ დამნერგეთ, ჩვენს პრაქტიკაში ეს მეთოდი ვინაიდან ხომ იცით, ეს ხდება იმ წლებში, როდესაც დაიწყო არეულობა ჩვენთან საქართველოში. ყველა არა ამ მეთოდის განხორციელებისათვის საჭირო იყო დიდი თანხები, რომ შეგვიძინა არჩევნულობა, შეგვიძინა პრიბორები, მასალები რაც. და ამიტომ ბოლომდე ვერ მივიყვანეთ. ეხლა იმედი გვაქვს ჩვენ, რომ ჩვენი მინისტრი ძალიან დაინტერესებულია, რომ ეს მეთოდმა მიიღოს კარგი განვითარება ჩვენს მუშაობაში და იმედი გვაქვს, რომ ეხლა გამოყოფილი იქნება სახსრები და ჩვენ შევიძენთ ამ ყველა საჭირო არჩევნულობას და განახორციელებთ ამ მუშაობას ჩვენს ყოველდღიურ პრაქტიკაში. ამჯერად აქ უნდა დავასრულოთ საუბარი გენომური დაქტილოსკოპიის მეთოდზე და მის გამოყენების პერსპექტივებზე საქართველოში. იმედია, მართლაც სულ მალე საქართველოს მიეცემა იმ საშუალება, რომ პრაქტიკაში გამოიყენოს ეს მეთოდი და ბოლო მოუღოს იმ დანაშაულობებს, რომლებიც საქართველოში ჯერ კიდევ ხდება. მინდა შეგახსენოთ, ვინ მონაწილეობდა დღევანდელ გადაცემაში. ესენი იყვნენ საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის მცენარეთა ბიოქიმიის ინსტიტუტის განყოფილების გამგე აკადემიკოსი თენგის ბერიძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გენეტიკის კათედრის გამგე ბიოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი თეიმურაზ ლეჟავა და კრიმინალისტი დორიან როსტიაშვილი.